ვორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიაში მისი მაღალყოვლადუსამღვდელოესობის მიტროპოლიტ დანიელის ლოცვა-კურთხევით გაიმართა საგანმანათლებლო კვირეული თემაზე საუბრები ქრისტიანულ ღირებულებებზე. კვირეული უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის საიუბილეო თარიღებს მიეწვნა. ჩვენი გადაცემის სტუმრები ამ თემასთან დაკავშირებით არიან ბორჯომის წმინდა ილია წინასწარმეტყველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოსი იოანე ხეცურიანი და თეოლოგი გიორგი გვასალია. მოგესალმებით. დაგვეცეთ მამა იოანე. Მოგესალმებით ბატონო გიორგი. მადლობა, მოწვევით. დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან მობრძანებისთვის. ესეც საინტერესო კვირეული ჩატარდა ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიაში, როგორც უკვე გუთხარით ჩვენს მაყურებელს. ბატონი გიორგი ბრძანდებოდა სტუმრად, ასევე მასთან ერთად კიდევ სხვებიც იყვნენ, ბატონი აკაკი მინდიაშვილი მწერალი, ასევე ქალბატონი მაკა ჯოხაძე მწერალი და თეოლოგი თეიმურაზ ბუაძე. ასევე უფრო ვრცლად თქვენგან შევიტყობთ მამა იოანე პირველ შეკითხვას თქვენ დაგისვამთ, თუ შეიძლება აი ზოგადად ამ კვირეულის მნიშვნელობაზე რომ მოგვიყვეთ და იმ მოხსენებებზე ვთქვათ, რაც ჩატარდა ამ კვირეულის განმავლობაში. პირველ რიგში მოგესალმებით, ღმერთმა მადლი გვიმრავლოს ერთობით და სიყვარულით. დიდი მადლობა. მაღალყოვლადუსამღვდელოესის მეუფე დანიელის ლოცვა-კურთხევით საოცრად საინტერესო კვირეული გაიმართა ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიაში 5-დან 9 ივნისის ჩათვლით. ლექციებს ესწრებოდა როგორც უფროსი თაობის წარმომადგენლები, ასევე ჩვენი რეგიონის ყველა საჯარო სკოლის პედაგოგები და მოსწავლეები. იყო საოცარი სიხარული ამ ლექციებთან დაკავშირებით, თქვენ ჩამოთვალეთ ლექტორები, რომლებმაც ღვთის სიტყვა ლამაზად ბავშვებისთვის გასაგებ ენაზე მოიტანეს ჩვენამდე. მე არ დამავიწყდება ბავშვების გახარებული სახეები, როდესაც ისინი ისმენდნენ ამ საოცარ სიტყვებს, საოცარ გადმოცემას, მათ გულებში ეს ღვთის სიყვარულს აღვივებდა და იყო საოცარი დასწრება, სრული ანშლაგი იყო, შეიძლება ითქვა, სავსე იყო დარბაზები, ძალიან დიდი მიმდინარეობდა სამ დარბაში ღონისძიებები. ეს იყო კულტურის სახლი ბორჯომის, ასევე იყო მუსიკალურის დარბაზი. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო და ვისარგებლო შემთხვევით ბორჯომისა და ბაკურიანის მერს ბატონ ოთარ არბოლიშვილს, ასევე საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ დავით ზაალიშვილს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენ გვერდში დაგვიდგა ამ ღონისძიების ჩატარებაში და ასევე ბაკურიანში მიმდინარეობდა როგორც უფროსი თაობისთვის, ასევე პედაგოგებისა და მოსწავლეებისათვის. და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბაკურიანის განვითარების ხელმძღვანელს ქალბატონ ეკა ორჯონიკიძეს გაწეული მხარდაჭერისთვის. ჩვენი ეს კვირეული ემსახურებოდა უპირველეს ყოვლისა მოსწავლე ახალგაზრდებში ღვთის სიტყვის გავრცელებას. საოცრად გადმოცეს ლექტორებმა ქრისტიანული მოძღვრების შესახებ სწავლებები, როგორც ძველი აღთქმიდან, ასევე ახალი აღთქმიდან და მე თქო ბატონ გიორგის. ბატონ გიორგი, თქვენს რომ გითხრათ კვირეულის მნიშვნელობაზე, თქვენს ლექციაზე რამდენიმე სიტყვით გითხრათ და ასევე როგორ იყო უკავშირი და ინტერესი საზოგადოებისგან. მოგესალმებით მამა იოანეს მწყინვალე შესავლის შემდგომ. მე მინდა დავძინო, რომ ორი დეტალი, ორი მნიშვნელოვანი დეტალი უნდა გამოიკვეთოს ეს მამა იოანემ პრინციპში აღნიშნა უკვე. ერთი მხრივ ეს გახლავთ ღვთისმთავრის ეპარქიის, ღვთისმთავრის მეცადინეობა, ეკლესიის ისტორიული მისია განხორციელდეს. იქა დაგოს ეკლესია და მოწმოს ეკლესია ქრისტეს სწავლება. ხოლო მეორე მხრივ, რაც აღსანიშნავია, ეს გახლავთ ის განწყობა, ის მისწრაფება, რაც საზოგადოებისაგან იგრძნობა. ისეთ აი რაღაცნაირად არ მინდა ჩემი მხრიდან რაღაცა ასე ჰიპერბოლოზება მოვახდინო რაღაცა თითქოს და ზედმეტად გამოვაჩინო, მაგრამ არის ხოლმე აი ბავშვი რომ შია საჭმელი და სიხარულით მორბის. ჩვენ ეს უნდა გვახსოვდეს, რომ სულს აქვს თავის საკვები, სულიც იკვებება სხეულთან ერთად და ეკლესია სწორედ ამ სულიერ საზრდოს იძლევა. და აი მეუფე დანიელის საოცარი მეცადინეობით და იმ საზოგადოების გვერდით დგომით, რომელსაც მამა იოანე მიანიშნებდა, აი ეს მისიონერობა საოცრად მაღალ დონეზე განხორციელდა. ოღონდაც
ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ვერ იქნება და არ უნდა იყოს ერთჯერადი აქტი და ვერ იქნება და არ უნდა იყოს მხოლოდ ერთი რაღაცა ეპარქიით შემოფარგლული. Ეკლესია თავისი არსით სოლეტაზე ღმერთთან მიმყვანებელია, ეს ის ხომალდია. Და ამ ხომალდში შესვლა ხდება თავისუფალი ნებით. Მე უნდა მინდოდეს ამ ხომალდში შესვლა. Იმიტომ კი უნდა შევიდე ამ ხომალდში, რომ ვიღაცებიც არიან, არა. Მე უნდა მინდოდეს. Მე თუ არ მინდა ამ ხომალდიდან უკან გამოვალ. Დიახ. თქვენი ლექცია რა შეეხებოდა ბატონო? ჩვენ საუბრობდით ძალიან საინტერესო თემაზე, საუბრობდით ადამიანთან დაკავშირებით ბავშვებთან. ბავშვმა უნდა იცოდეს, რომ ადამიანი არის მოწოდებული ბედნიერებისაკენ და ჩვენ მომავალთაობას უნდა უთხრათ, რა არის ჭეშმარიტი ბედნიერება. სამწუხაროდ დღეს ბედნიერებას ეძებენ სხვაგან, ეძებენ უცხო ბედნიერებას და აღმოჩნდება ისე, რომ სულ ამძიებაში არიან და ფსიქიურად, ნერვიულად და სტრესილი დადიან, იმიტომ რომ სულს უნდა წყურია ბედნიერება და რო ვერ პოულობს, უფრო გაშმაგებით იწყებს მის ძებნას და რაც უფრო სხვა მიმართულებით ვივარდთ ცხოვრებაში, უფრო მეტად გამოიხატება ეს ტრაგიკული ძიების ტრაგიკული პროცესი. ჩვენ მომავალმა თაობამ უნდა იცოდეს, რომ ნამდვილი ბედნიერება არის სულიერი ბედნიერება, რომელიც ორ სვეტს ეფუძნება, თავისუფლებას და სიყვარულს. დღეს სამწუხაროდ ორივე ეს ღირებულება დამახინჯებით მიეწოდება მომავალთაობას. თავისუფლება ეს არის გააზრებული, როგორც რაც მინდა ის ვაკეთო და ხშირად აღვირახსინლობის სინონიმი ხდება, ხოლო სიყვარული ხორციელ ნებებს უკავშირდება. სწორედ აქ იწყება ადამიანის ტრაგედია. ის უბრალოდ სულთან ვეღარ მიდის, სული მშიერი რჩება და ადამიანი იწყებს რაღაცა ილუზორულ ბედნიერებაში, ამ სივრცეში რაღაცა ხეტილს. მეორე თემა, რომელიც წარმოადგენთ ჩვენ უკვე საზოგადოებასთან, ეს გახლავთ ღვთისმსახურების არსი. ანუ რაში, რა არის ღვთისმსახურების არსი, რა არის ის? რა შინაარს გულისხმობს? არა გარეგნული გამოხატულებით, არამედ შინაგანი დატვირთვით. რატომ არის აუცილებელი? რატომ არის საჭირო ღვთისმსახურება? ჩვენ უნდა კარგად გავიაზროთ. კი, იყო პერიოდი, ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი და ქეცვიხრი იმ მოღვაწეების წინაშე, რომლებაც ამ ეპოქას დაუდეთ დასაბამი, როდესაც ჩვენ ტაძრები გავაღეთ და შევედით ტაძრებში, მაგრამ არ შევსულოთ წმენით, შევედით ტრადიციით. და პრობლემა ეს არის სწორედ, რომ ტრადიციის კვალობაზე ქრისტიანი ვერ დარჩება. ქრისტიანი უნდა გააზრებული კონდეს ღვთისმსახურების მნიშვნელობა. ამის შემდეგ უნდა დარჩეს. ამიტომაც დღეს სამწუხაროდ ბევრი სასულიერო პირი აღნიშნავს იმას და საზოგადოებაც ხედავს, რომ აღარა გვაქვს ტაძარში ის სიმრავლე, ის შემართება, რომელიც ჰქონდა. რატო? იმიტომ რომ ჩვენ არ გავიაზრეთ რა არის ღვთისმსახურება. ჩვენ უბრალოდ ტრადიციას გავყვებით, მოჩა და გათავდა, დავიღალეთ ამ ტრადიციული რაღაცა მითევნები და ამიტომაც არის ის რაც არის. შესაბამისად და საზოგადოებას ესაუბრები. საუბრები იმაზე, რატოა დადგენილი ღვთისმსახურება, რა მნიშვნელობა აქვს ამას, რა პრაქტიკული დღეს მე ღვთისმსახურება რაში მჭირდება. ამაზე როცა საუბრები, ჩდება საოცარი განცდა, რომ მე ვიღაცა კეღარ მეუბნება ღვთისმსახურებაზე, უნდა წახვიდი, არა მე ჩემ თავს ვეუბნები. აი ფორმატი როგორი იყო ამ ლექციების? თქვათ იყო დისკუსია, შეკითხვები საზოგადოების მხრიდან, ჩართულობა რამდენად იყო? დიახ, უპირველეს ყოვლისა აღნიშნავთ, რომ მე უფე დანიელმა და ჩვენმა ეპარქიამ და თითოეულმა იმ ბავშვმა, ვინც ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღო, ეს ღონისძიება მიუძღვნა ჩვენს უწმინდესა და უნეტარეს პატრიარქს. აღნიშნეთ ჩვენ საუბრის დასაწყისში. საყდარებიდან 55 წლის იუბილეს და დაბადებიდან შობიდან 90 წლის იუბილეს. ულოცავ ამ დღესაც წავს თელერს. ეს არის ჩვენი ერისთვის უდიდესი გამარჯვება, უდიდესი სიხარული და მრავალსაწელსა, მრავალჟამიანი იყოს ჩვენი პატრიარქის მამობა ჩვენ სამშობლოში. ორ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს გაესვა ასევე ხაზი სხვადასხვა ლექციების დროს, რომელსაც 4 ლექტორი აღასრულებდა. ეს არის მამაო ჩვენოს ლოცვის ჯამს, ჩვენი შევედრება ღვთის მიმართ. ეს არის ორი უნიშნელოვანესი მომენტი მამაო ჩვენოს დროს. უპირველეს ყოვლისა ჩვენ, ესე იგი, მთელი ლოცვის მანძილზე ვმადლობთ ღმერთს, ვადიდებთ ღმერთს და ესე იგი ვევედრებით მთელი მამაო ჩვენოს ლოცვის დროს უფალს. მხოლოდ ერთ მდგომარეობაში უფალს ვპირდებით ჩვენ რაღაცას. და ეს ჩვენი დანაპირები რა არის? ეს დანაპირები არის
Momit even chuen tanana debni chueni vitarca chuen mute ewept tanam debta mat chuen ta ise igive ugnebit upals rom chuen upalo mute ewept autsilebla chuens moqvas ogond ai rogorc gevedrevit shemetsie dagvekhmari gagvadzliere da soret ai am sakitkhebze vesaugret chuen rogorc upros taobas aseve mozart akhalgazdebs rom miteveba es aris udidesi siqvaruli saqisi da mitevebis gareshe adamiani შინაგან სულიერ სიხარულს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვერ მოიხვეჭს და ვერ დაიმკვიდრებს. Და მეორე საკითხი, ეს არის ჩვენ დღეს გლობალიზაცია იცით, როგორ გვიტევს და აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, იყავ ნება შენი უფალო და ჩვენ ახალგაზრდებს ვესაუბრეთ საკითხებზე თავისი დიდი ღრმა განმარტებებით ჩვენმა ლექტორებმა, რომ იყავ ნება შენი ჩვენი ცხოვრების წესის წესიდან გამომდინარე ჩვენი ამ გლობალიზაციის უდიდესი დატვირთული მძიმე პოზიციებიდან გამომდინარე არ უნდა შეიცვალოს სიტყვებით იყავ ნება ჩემი რომელსაც დღეს ჩვენ ხშირად ხვდებით სხვადასხვა პოზიციებში რომ აი საუბრებში ტერმინოლოგიაში მე გადავწყვიტე მე ესე ვფიქრობ ესე უნდა გაკეთდეს არა უფალზე მინდობა და ღვთისნების ძიება რამაც ვფიქრობ რომ ძალიან დიდი გავლენა იმოქმედა ჩვენს მამა იოანე რამდენად არის საჭირო და ამავდროულად შესაძლებელი სამომავლოდ როგორ ფიქრობთ რომ სხვა ეპარქიებში საქართველოს მასშტაბით გაიმართოს მსგავსი სახის შემეცნებითი საღამოები უპირველეს ყოვლისა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა მე მეუფე დანიელის 60 კილო ღვაწლს რომელმაც აი ეს კონფერენცია გამართა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფიქრობ რომ ეპარქიების წინამძღვრებმა უკეთესად იციან მღვდელმთავრებმა რომელ ეპარქიას რა დროს რა პროექტები აქვს დაწყებული რა პროგრამები აქვს და ყველა ეპარქიაში არის გარკვეული პროექტები ყველა მუშაობს ყველა ეპარქია მუშაობს ეს არის სხვადასხვა ღონისძიებები სხვადასხვა შემოქმედებითი საღამოები სკოლებში მისვლა მოსწავლეების მოყვანა და ესე იგი ურთიერთობა სხვადასხვა ასაკის ადამიანებთან ეს ყველაფერი არის ჩვენი პატრიარქის დამსახურება იმ მარცვლის რომელიც წმინდეს მომრავალი წლის წინ ჩადოდა დღეს წმინდა სინოდი ღვთის მადლით თავიანთ ოჯახებში შეიძლება ესე ითქვას აღასრულებს ამ მისიონერულ ესე იგი ღვაწლს. დიახ და ბატონმა გიორგი მაღნიშნა რომ ეს არ იქნება ერთჯერადიო თუნდაც ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიაში ხომ არ არის უკვე ვთქვათ გეგმაში რაიმე შემდგომი ღონისძიება. დიახ ჩვენ გეგმავთ შემოდგომაზე შემდგომ ღონისძიებას სავარაუდოდ ოქტომბრის თვეში იგივე ფორმატით იქნება, რაღაც ცვლილებები იქნება, მაგრამ თავარი არსი ღონისძიების იმ კეთილი მარცვლის მიწოდება, თუ გინდ დარბაზი რომ სავსე და ახლობით 2000-ზე მეტმა ბავშვმა მოისმინა 4 დღის მანძილზე ეს საოცარი სიტყვები, საოცარი იყო ბატონი აკაკის და კალბატონი მაკას ლექციები, საოცარი იყო გიორგის ლექციები, ესე იგი ესეთი რუდუნებით უსმენდნენ ადამიანები რომ აი და ასევე ბატონი თეიმურაზის ლექციები და ეს ყველაფერი ტოვებს უდიდეს კვას. აი იმ დარბაზიდან, სავსე დარბაზიდან, სადაც 400-500 ბავშვია მაგალითად, ხო? აი 10 ბავში რო ჩაიდოს ის მარცვალი, რომელიც აყვავდება, აღორძინდება, კეთილ ნიადაგზე იქნება დადებული, შემდეგ ისინი ამ ტალანტებს გაამრავლებენ და ესე ხდება გაერთიანება სიყვარულით, ერთობით ცხოვრება და გამარჯვება ერის და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი უწმინდესის კეთილი, ტკბილი, მამაშვილური ლოცვა-კურთხევა, რომელიც ესე მოყვება ჩვენ და გვისუფთავებს, გზას გვისუფთავებს, დანაღმულ გზას, უწმინდესის ლოცვა-კურთხევა გვისუფთავებს და მადლობა ღმერთს და მადლობა მეუფე დანიელს იმ ზრუნველობისთვის, რაც ჩვენს ეპარქიაში ხდება. მისი მამაშვილური ზრუნველობისთვის, რომელსაც ეპარქია გრძნობს თითოეული სასულიერო პირი, თუ თითოეული მონაზონი, თუ თითოეული ესე იგი მრევლის წარმომადგენელი და არა მარტო მრევლი, არამედ ესე იგი ხელისუფლების წარმომადგენლებიდან დაწყებული, ესე იგი საერო სექტორში სხვადასხვა მოღვაწე ადამიანები, ყველა გრძნობენ აი იმ ხაზს, რასაც უწმინდესი წლების მანძილზე ჩვენს სამშობლოში ტკბილად ნერგავდა ამას დღეს მეუფე დანიელი აღასრულებს. დიდი მადლობა ჩვენ წმინდა ჩვენი მხრიდან განსაკუთრებული სიყვარული და პატივისცემა გამოხატოთ მეუფე დანიელის მიმართ. დიდი მადლობა თქვენ ჩვენთან მობრძანებისთვის და მაყურებელს შევახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ბორჯომის წმინდა ილია წინასწარმეტყველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი იოანე ხეცურიანი და თეოლოგი ბატონი გიორგი გვასალია.